უცხო ქვეყნიდან ჩამოსული ადამიანები თავშესაფრის მაძიებლების პრობლემა და საკითხი დღევანდელ საქართველოში? რა მდგომარეობა? პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ მილიონზე მეტი ჩვენი თანამემამულე არის წასული უცხო ქვეყანაში, რომლებიც ეძებენ თავშესაფარს. ასე რომ ჩვენ პირველ რიგში ვართ არა მიგრანტების მიმღები ქვეყანა, არამედ ქვეყანა, საიდანაც არის უზარმაზარი მიგრაცია და ჩვენ ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ და ვითვალისწინებთ კიდევაც ქვეყნის უსაფრთხოების პრობლემებს, თუმცა ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი მოქალაქეები იქნებიან იმ დღეში, როგორც ჩვენ მოვეპყრობით მიგრანტებს. ასე რომ ეს ისე ლირიკული გადახვევა. მიგრაცია სამშაბათის მოთხოვნა, უფრო ზუსტად, ბუნებრივია, მკვეთრად გაიზარდა ბოლო ამ რამდენიმე წლის მოვლენების გამო, თუმცა ეს არ არის ძალიან დიდი მასშტაბები. რამდენი ადამიანია თავშესაფრის მაძიებლები? 2014 წელს იყო პიკი, სადღაც 1800, 1900 ადამიანი თავშესაფრის მაძიებელი, საიდანაც რაღაც ნაწილმა მიიღო თავშესაფარი. 2015-ში შემცირდა დაახლოებით 1500-მდე და ეს ციფრი, ნუ მინიმუმ ზრდა არ არის. ეს არ არის სირიიდან დევნილები, ყველაზე მეტი იყო უკრაინიდან და ერაყიდან, ერაყელი ქურთები, დანარჩენი ქვეყნებიდან არის დაახლოებით იგივე რაოდენობა, რაც იყო ოდნავ გაზრდილი შეიძლება წლების განმავლობაში. ეხლა ჩვენ გვაქვს ახალი კანონის მიღებას ვაპირებთ, რომელიც ითვალისწინებს ახალ ცნებას, ეს არის დროებითი დაცვა. რას თვით განსხვავდება ეს დროებითი დაცვა სტატუსის მინიჭებისგან? როდესაც ადამიანი მოადგება საზღვარს და ითხოვს თავშესაფარს დღევანდელი კანონმდებლობით, სახელმწიფოს არ აქვს უფლება მას უარი უთხრას. არც გუშინ არ ქონდა, არც გუშინ წინ და არც ზეგარ გვექნება. არ აქვს უფლება უარი უთხრა თავშესაფრის მაძიებლის სტატუსის მიცემაზე. ამის შემდეგ ვსწავლობთ და ვაძლევთ სტატუსის, ან არ ვაძლევთ. თუ არ ვაძლევთ, გასაგებია ის თავის ქვეყანას, თუ ვაძლევთ, ეს არის მუდმივი სტატუსი.